თავართქილაძეების ოჯახში ავტოსპორტის მიმართ სიყვარული წლების წინ დაიწყო. ჯერ კიდევ მაშინ, როცა პირველი პროფესიონალი მრბოლელი ოთო თავართქილაძე გახდა. სანამ ამ ტიტულს მისი ვაჟი სანდრო ოფიციალურად გადაიბარებდა, 11-ჯერ საქართველოს ჩემპიონობა, 2-ჯერ კავკასიის თასის მფლობელობა და არაერთი გამარჯვება მამამითავა. მე ჩემი ძმაკაცები აღმოჩდით რუსთავის ავტოდრომზე და უყურეთ იქ რაც ხდებოდა, როგორც ხდებოდა. Ну, ესე ჩვენს ხო შეგვიძლიათ თქვით უცებ ესე შემთხვევით. მეორე დღეს ვიყავით უკვე ბაზრობაზე. ხო და სამმა ძმაკაცმა შევკრიბეთ ფული, ვიყიდეთ BMW პერეხაძიაში 325, მაშინ ძალიან პოპულარული იყო. წავედით, გავდუგეთ და ორ თვეში შეჯიბზე ამოყავით თავი. პროფესიონალურ ავტოსპორტში ზრდასრულ ასაკში ჩაერთო. მანამდე სპორტის სხვადასხვა სახეობაშიც ადა ბედი. 21 წლის ასაკში კი ცხოვრება ამ სპორტს სამუდამოდ დაუკავშირა. ფეხბურთელი ვიყავი მაშინ. პროფესიონალი, საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების წევრი და ნუ მიყვარდა სიჩქარე და როგორც აღნიშნე ადრე მიკროდა თავში და ნუ არაზიხებში მოწვიმული ამინდი იყო, მოცურდი და ჩემკარებში დამეჯახა ზემოდან მომავალი მანქანა, მაშინ ორმხრივი მოძრაობა იყო და ფაქტიურად შემთხვევით გადავრჩი გამოძახებიდან დაბრუნებულმა სასტრაფომ წამიყვანა სავანტყოფოში და ნუ ბედი რო არ გიწერია. გადავრჩი ასე. ხო და რეაბილიტაციის მერე ნუ ამ გადამიტრიალა თავში არიკი, რადგან მანქანაში არ დავიღუპე, ვიფიქრე რომ ჩემი საქმეა ეს და უნდა გავაგზავნო და წამოვედი პროფესიონალ ავტოსპორტში. აი მის მერე დაიწყო და დაიწყო. ამ სახლში არსებული უამრავი ჯილდო ნამდვილად ადასტურებს, რომ ავტოსპორტი თავართქილაძეების ოჯახის საქმეა. აქ ბევრი ჯილდოა, მაგრამ კონკრეტულად ვერ გამოვყოფ ერთ-ერთს რა. აი ეს ძალიან მიყვარს, ერთ-ერთი ახალი დაწყებული მქონდა, ეს საჭირო გადმომცეს, ოქროს საჭე წყვილთარბოლის ჩემპიონი როცა გავხდი მაშინ და დანარჩენი ჩემთვის ყველა ძვირფასია რა, ყველა კარგ მოგონებასთან და გამარჯვებასთან ასოცირდება. ისე ერთი კარგი თვისება მაქვს თუ ცუდი არ ვიცი, მაგრამ ავტოსპორტში ვთვლი რომ გამარჯვება მხოლოდ პირველი ადგილია. გამარჯვება და პირველი ადგილი მისთვის და სანდროსთვისაც მნიშვნელოვანი რომ არის. ამაზე მათი ტიტულები მოწმობს. უამრავი წარმატების და აღიარების შემდეგ ნელ-ნელა მიხვდა მისი საქმის გამგრძელებელი სანდრო უნდა გამხდარიყო და მწვრთნელობა ამჯობინა. თან მწვრთნელი ვარ, თან მომსახურე პერსონალი ვარ. მანქანას მე უმზადებ ფაქტიურად და ამიტომ ჩემ კარიერაზე უარი თქვი. უკვე ასაკიც ისე მქონდა პრინციპში დავთმე ჩემი პროფესიული მოღვაწეობა და ხანდახან ვერთობი ხოლმე სამოყვარულო რბოლებს. კარიერა დათმო, თუმცა ახლა ადრენალინს შვილის ასპარეზობით იღებს. პასუხისმგებლობაც არის, რომ იგივენაირად მაინც გააგრძელო თუ არა უკეთესად. მაგრამ ამავდროულად ესეთი წინამორბედი იმის გარანტიაც არის, რომ წარმატების მიღწევა ბევრად მარტივია, რადგან ესეთი დამხმარე ყავს გვერდში. ისე თავიდან უფრო მიჯერებდა, ეხლა გაიზარდა და აღარ მიჯერებს რაღაცებს. ეხლა მეუბნება, რომ შენზე მეტი ვიციო რაღაცებშიო და შენ დამიჯერე. ეგრეა, ხო, რაღაცები ვიცი, ხა რაღაცები არ ვიცი. ამიტომ შერწყმის დროს ყველაზე კარგი ვარიანტია. გამოცდილების და ახალგაზრდა ჟინის შერწყმა რაღაც კაი გამოდის, მე მგონი. სანდროს ინტერესი ავტოსპორტის მიმართ გასაკვირი არა. ფეხის ადგმის დღიდან მამის შეჯიბრებზე დადიოდა. პირველი სიტყვა სანდროს იყო დაქოქო. არც დედა უთქვია, არც მამა, დაქოქო. ქონდა საყვარელი სათამაშო ამის იყო გასაღები. ქონდა ესეთი ასხმა, ერთი 100 გასაღები ეკიდა და ძლივს დაათრევდა ესე და სადაც შესარჭოს ნახავდა, ყველაფერს ქოქავდა. Ну, мере იყო картинги, самоყვარულო картинги და самоყვარულო картингиდან გამომდინარე, რომ შევატყვე, რომ მართლა შეეძლო ქონდა ნიჭი. არ შეუშალე ხელი იმას, რომ პატარა ასაკში მანქანასთან დამძარიყო. ნიჭით, შრომის მოყვარეობით და მამის მხარდაჭერით ასპარეზობა 12 წლიდან დაიწყო. ჯერ კიდევ 14 წლის ფორმულა ალფაზე გავიდა და ძალიან მალე საქართველოსში ყველაზე ახალგაზრდა პროფესიონალი სპორტსმენის ტიტულიც მიიღო. გადავწყვიტე, რომ ამ სპორტში ბოლომდე შევსულიყავი და ყველაფერი ამისთვის მიმეძღვნა და ნუ мама რო არ ყოფილიყო ალბათ და ბავშვობაში მის შეჯიბრებზე არ მე არა და ეს ემოციები ბავშვობიდანვე არ წამოსულიყო, ესე სპორტი ვერ მეყვარებოდა და ალბათ ესეც წარმატებასაც ვერ მივაღებდა. მე მინდოდა ფეხბურთელი გამოსულიყო თავი. თავიდან ერთ პერიოდ მეც მინდოდა, მაგრამ აი მე კარტინგზე რო დავჯექი, გადავიფიქრე. ტრასაზე ჯერ მწვრთნელია, თუმცა ზოგჯერ მამობრივ ინსტინქტებს ვერ თოკავს. მიუხედავად იმისა, რომ თანამედროვე ავტოსპორტი განვითარდა
და ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო სახეობა ჯებირის მიღმა მაინც ნერვიულობს. ხო, იყო ერთი შეჯიბრი ესეთი, სადაც თვალებით დავხუჭე და მეთქი აეხლა გაიაროს. ეს იყო აზიის ფორმულა რენოს ჩემპიონატი, როდესაც ორმაგი გაცება გააკეთა და ერთ-ერთმა კონკურენტმა იმ ხელაზე მოუწია მანქანა, რომ კედელს და იმ მანქანას შორის ფაქტურად ადგილი აღარ იყო და ალბათობა იყო, რომ წამოდებოდა. გაიარა და გავახილე და მეთქი გადარჩა. მე მან და არ მინერვიულია, იმიტომ რომ ვერც მოასწრო მან ნერვიულობა ისეთი ჩქარა. მაგ დროს ისეთ ადრენალინს განიცდი, რომ სხვა არაფერზე არ ფიქრობ, გარდა იმისა, რომ იმ ავტომობილს გაასწრო და წინ ჩაუდგე. ამბობენ, რომ განსხვავებული მართვის სტილი აქვს. თუ ოთო თავის დროზე რისკიანი მანევრებით გამოირჩეოდა, სანდრო დინჯი და წინდახედული მრბოლელია. ბევრად რისკიანი ვიყავი, ასე გონია და ჩემმა რისკმა მოიტანა ჩემი ბევრი წარმატება და სანდროს რო უყურებ, იმდენად ეს იუველირივით მუშაობს თავის პროფესიონალ კარიერაში, რომ ეს იმის საფუძველს მაძლევს, რომ ცოტა ნაკლები ვინერვიულო ხოლმე რა. მე ვფიქრობ, რომ ის რისკი, სადაც არ არის აუცილებელი, არც უნდა გაწიო და როცა გძნობ, რომ ზღვარი აქ არის და იმის იქით უბრალოდ აზრი არ აქვს, მე აი ამ ზღვარს ვცდილობ, რომ ქვემოდან მიუახლოვდე და არა პირიქით ზემოდან. მამაშვილი ყველაზე ხშირად ტიტულების რაოდენობაზე გამათობს. საქართველოს ჩემპიონობაში ანგარიში 11-10 ოთო სასარგებლოდა. მამასთან ერთად ჩემთვის არის მეგობარი, ძალიან მაგარი. და ესე მამაშვილურ ურთიერთობაზე მეტად ალბათ უფრო მეგობრული ურთიერთობა გვაქვს და ვთვლი, რომ ეს ყველაფერი ძალიან გვეხმარება იმაში, რომ ახლოს ვიყოთ კიდევ უფრო ერთმანეთთან. ხო, ნუ ფაქტიურად ერთად გავიზარდე თქვენ, იმიტომ რომ ძალიან პატარა ბიჭი ვიყავი მე სანდრო რო შემეძინა და უფრო ძმაკაცური ურთიერთობა გვაქვს. რაღაცეში რა თქმა უნდა არის ზღვარი, როგორც მამას და შვილს შორის ყველაფერს ერთად ვერ გავაკეთებთ, მაგრამ ძირითადად 90% მეგობრობა გვაკავშირებს. ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი, რისი მიტანაც აუდიტორიამდე უნდათ, არის ის, რომ თითოეულმა ადამიანმა, განსაკუთრებით მოყვარულმა, უნდა გაიაზროს. არც ერთი მანქანა 100%-იანი უსაფრთხოების გარანტიას არ იძლევა. მეც მეგონა, ახალგაზრდა რო ვიყავი, რომ ყველაფერი შემეძლო. მაგრამ სანამ რეალობას არ შევასკდი, მანამდე ვერ მივხვდი მაგას. მანამდე კი არა, უფრო ბევრი წლების მერე მივხვდი და ჩვენი გამოცდილება უნდა გამოიყენონ, რომ საკუთარ ჯანმრთელობას და სხვის ჯანმრთელობას გაუფრთხილდნენ. და ჩვენ მზათა ვართ ვემსახუროთ ყველას, ვისაც უნდა სიჩქარე, ავტოსპორტი, ადრენალინი უსაფრთხო გარემოში. დიდი გეგმებისკენ თავდაჯერებული და დინჯი ნაბიჯებით მიდიან. სანდროს მიზანი საერთაშორისო ტიტულის მოპოვება. ოთოს კი გუნდთან ერთად საქართველოში ავტოსპორტის მეტად განვითარება სურს.